მაგასალმებით ბატონო კახაბერ. სალამ მშვიდობისა, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმას, სიმშვიდე, სიწყნარე, კარგი, ნორმალური, სტაბილური არჩევნები ოფილიყოს გაგრძელება მთელი ამ წინასაარჩევნო კამპანიისა, რომელშიც თქვენ ახლა მოგვეცით საშუალება ჩვენს გამოჩენილიყავით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მადლობა, რომ გვეწვიეთ, დიდი მადლობა, რომ გამონახეთ ჩვენთვის დრო და მოდით დავიწყოთ ზოგადი კითხვით, სამ კითხვას ალბათ ბევრი ჟურნალისტი გისვამთ ამ დღეებში. ეროვნული ფორუმი შეიქმნა 2006 წელს, შემდეგ კოალიციის ფარგლებში, კოალიციის კონფიგურაციასთან ერთად, ქართულ ოცნებასთან ერთად 6 დეპუტატით იყავით წარმოდგენილი პარლამენტში. ახლა გადიხართ დამოუკიდებლად, დამოუკიდებლად იყრით კენჭს ამ საპარლამენტო არჩევნებზე. აი როგორია თქვენი პარტიის ძირითადი მახასიათებელი, რაგან გასხვავებთ თქვათ ქართული ოცნებისგან, რომლის კონკურენტი ხართ ახლა თქვენ? იდეოლოგიის ან პლატფორმის თვალსაზრისით და როგორია თქვენი პერსპექტივები? დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ, თუმცა განმასხვავებელს გარეთვალი, გარეშეთვალი უფრო ხედავს. ახლა თითოეული ჩვენგანი მით უმეტეს საარჩევნო კამპანიის დროს ვცდილობთ თვით დემონსტრირებას და საკუთარი განსხვავებულობის წარმოჩენას ინაპლანზე წამოწევას. მაგრამ ასეთი პალიტრა ანდახან ერთი რუხი ფერის ხდება ხოლმე. ამიტომ თვითონ როცა ამბობ, აი მე განმასხოვებს ეს. მე ამით ვარ უკეთესი, ამით ჯობი ვარ. ისეთ შედეგს არ იძლევა, როცა უბრალოდ აფიქსირებ იმას, რაც ხარ, რასაც წარმოადგენ, ყოველგვარი აპლომბების გარეშე და გარეშე თვალი ხედავს, ხო? და თან მე არ მგონია, რომ ამ არჩევნებში ახლა ამ სიტუაციაში ძალიან მნიშვნელოვანი იყოს ესე წარმოჩენა საკუთარი რაღაცა კონკურენტუნარიანობის და განსხვავებულობის. მე ერთხელ მაინც უნდა მივიდეთ და ამ არჩევნება შეიძლება მოგცეს ამის საშუალება, რომ რაღაცა თანხმობისკენ და ისეთი ურთიერთჩეთავაზებისკენ წავიდეთ, რომელიც რაღაცნაირად გენერალურად დააკავშირებს ერთმანეთთან დაპირისპირებულ და გათიშულ ეროვნულ წარმონაქმნებს და რაღაცა საერთოს ვიპოვეთ. ამიტომ იმ საერთოს შეთავაზება, ისეთი ვარიანტის მოძებნა, რომელიც ცხოვრებამ გიკარნახა და თუ იმასაც აინტერესებს, თუ იმანაც იფიქრა, თუ მასაც უნერვიულია, თუ მასაც უწუხია, თუ მასაც გადაუტანია რაღაცა, სადღაც ჩეხების წერტილები შეიძლება მოგცეს. ამიტომ განსხვავებულობა ბუნებრივია, საჭიროა კი საპარლამენტო, წინასაპარლამენტო საარჩევნო მარათონია და აქ რაღაცას უნდა იჩემებდე, მაგრამ საბოლოო თემა რა არის? საბოლოო თემა ეს არის, შეერთებისკენ უნდა წავიდეს და თუ ეს შეიძლება განმასხვავებლად გამოდგეს, მაშინ ჩათვალეთ, რომ ეს არის განმასხვავებელი. ელექტორატმა ხომ უნდა დაგიჭიროთ მხარი თქვენთან და ეროვნული ფორუმი ქვია თქვენ თავობას. აი მაგალითად, ნუ თავარი ესეთი ფუნდამენტური მახასიათებლები არის ზომიერი კონსერვატიზმი, როგორც გავეცანით ქვენს პროგრამას, ეროვნული იდეა, ნაციონალიზმი, ზომიერი ისიც. ნაციონალიზმთან ფრთხილად ვიყო. ზომიერი. მაგრამ ნუ დაახლოებით აი ასეთივე პლატფორმა შეიძლება თქვათ აქვს, თქვათ პატრიოტთა ალიანსს. აი რატომ უნდა დაგიჭიროთ თქვენ მხარი ელექტორატმა? განმასხვავებელი არ ნიშნავს აუცილებლად უკეთეს. აი რითი ხართ განსხვავებული? კიდევ ერთხელ ვამბობ, გარეშე თვალმა უფრო შეიძლება დაინახოს განსხვავდები თუ არა. ახლა ეროვნულ იდეაში, ეროვნულ სახელმწიფოში თითოეული შეიძლება სხვადასხვა რამეს გულისხმობდეს და კეთილშობილური мотиваცია შეიძლება ჰქონდეს ამის დემონსტრირების. საქართველოზე ფიქრობს, სახელმწიფოზე ფიქრობს. ჩვენთვის არის აი ასეთი გაგრძელება იმის, რაც შემოვიდა თავის დროზე ეროვნული მოძრაობით და ეროვნული ხელისუფლებით, რომლის დამხობის პროცესი თითქოს აღდგენა დაიწყო იმის, რასაც ვებრძოდით და აი დაკნინების ეტაპზე მყოფი საბჭოური სისტემის აღდგენა დაიწყეთ თითქოს. ჩვენთვის არის ესეთი რამე. საქართველო როგორც სახელმწიფო ეროვნული, რომელიც როგორც სახელმწიფო ეროვნული სახელმწიფო განიხილავს ძირითად სუბიექტად ერს, როგორც კრებით სულიერ სუბიექტს და მისი თვითრეალიზების პირდაპირი თვითრეალიზების საშუალებებს და შესაძლებლობებს ეძებს საერთაშორისო ურთიერთობათა სისტემაში. და ამ ვითარებაში, დღევანდელ ვითარებაში, როცა მსოფლიო წესრიგი მორღვეულია, დისბალანსია სრული და ძალთა ცენტრები აღარ არსებობენ, მნიშვნელოვანი ხდება ურთიერთობათა ცენტრების შექმნა, იმიტომ რომ ეს ორმხრივი სამხრივი ურთიერთობების მცდელობა დამთავრდება ფიასკოთი. სხვა დროში გადავდივართ, სხვა ეპოქაში შევდივართ.
ეს შეიძლება იყოს ქაოსი და თვითგანადგურების პროგრამის ამუშავება კაცობრიობისთვის, ან მართლაც რეალური ახალი თუნდაც დროებითი თვითრეგულირება და მშვიდობიანი პროცესისკენ გადასვლა. საქართველოს რომ შეუძლია აქ როლი ითამაშოს, ჩვენი შემოთავაზება, როგორ ვხედავთ ამ როლს და როგორ შეიძლება სახელმწიფომ ეს როლი ითამაშოს? ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ, თქვენ გაქვთ ესეთი იდეა, რომ საქართველომ უნდა იტვირთოს რეგიონული მშვიდობის დამამყარებელი ფუნქცია რეგიონში, როგორ ხედავთ ამას? დეტალებზე აუცილებლად ვისაუბრებთ და თქვენ სამომავლო პერსპექტივებზე, თუმცა მანამდე მოდით დაუბრუნდეთ თქვენს მოღვაწეობას, თქვენს მონაწილეობას კოალიციურ მთავრობაში, მუშაობას მაშინ ან მონაწილეობას 2012 წლიდან მოყოლებული 4 წელი გავიდა, იყავით წარმოდგენილი პარლამენტში, როგორც თქვით. თუმცა 2012 წელს თქვენ პირადად უარი თქვით პარლამენტში შესვლაზე, თანამდებობებზე, თითქოს განზე გადექით პოლიტიკური ცხოვრებიდან. აი, თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ ამის მიზეზი რა იყო? ხო, ბევრჯერ ცადე უკვე ამის ახსნა და 6 თვე გავიდა თითქმის მას შემდეგ, რაც მე კვლავ აქტიურ საჯარო პოლიტიკაში ასე ვთქვათ ფიგურირებ. რაც შეეხება ხა იმ 2012 წლის ამბებს, მე წინასწარვე კიდევ ერთხელ ვამბობ, რაც მითქვამს, წინასწარვე, როცა ჩვენ კოალიციის ერთ-ერთ დამფუძნებლად დავფიქსირდით ეროვნული ფორუმი, მაშინვე პირველივე ეტაპზე მაქ მქონდა ნათქვამი ჩემი კოლეგებისთვის, რომ პარლამენტში ან მთავრობაში შესვლას, წასვლას, მუშაობას არ ვაპირებ. რატო? ერთი მიზეზი გახლავთ ის, რომ ნუ ახლა ადამიანური რესურსი კოალიციას არ აკლდა. საკადრო რესურსი კოალიციას ან საქართველოს ისედაც საკმარისია. პარტიისთვის იმ წლების განმავლობაში, როცა ჩვენი პარტია ძირითადად სულ საზოგადოებრივ გამაერთიანებელ პროცესებს ემსახურებოდა, ვერ მოვიცალეთ კარგად. ამიტომ მეც და გენერალურმა მდივანმა წრევა შავიშულმა ადავწყვიტეთ, რომ რაღაცა ეტაპზე ჩვენ იმ დროს, როცა ძირითადი პრობლემა თითქოს მოიხსნა და საყოველთაო ჩართულობის შანსები გაჩნდა, ჩვენი დრო პარტიისთვის დაგვეთმო. შიდა თვითმოწესრიგებისთვის. ასე პარტიის გაძლიერებას მოახდინეთ. დიახ, ახლა პოლიტიკიდან წასვლა ბუნებრივი ამას არ ქვია, წასვლა ვერ მოასწარი, იმიტომ რომ ახლა პარტიის პოლიტიკური საბჭოს წევრი გახდით და ბუნებრივია პოლიტიკურ პროცესებში პარტიის შიგნიდან მონაწილეობდი, ასე რომ ახლა პარტიის პოზიციებს წასვლა ამას არ ქვია. კოალიციიდან წამოსვლის შემდეგ თქვენი პარტიის ლიდერები აკეთებენ სხვადასხვა შინაარსის განცხადებას, მათ შორის აფასებენ კოალიციის გამლილ წლებს და ამჟამინდელ ვითარებასაც. კერძოდ ერთ-ერთმა ლიდერმა, ბატონმა გუბასანიკიძემ, ახლახან ისაუბრა ბიძინა ივანიშვილის ფაქტორზე, მის როლზე და ფუნქციაზე, როცა ივანიშვილმა წერილით, მორიგი წერილით მიმართა მოქალაქეებს, მან ეს წერილით შეაფასა ბატონმა გუბაზმა და ისაუბრა ბიძინა ივანიშვილის არაფორმალურ ძალაუფლებაზე. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მისი ეს განცხადება, რომელიც მან ტელეკომპანია პირველის ეთერში გააკეთა ინგა გრიგოლიასთან ინტერვიუს დროს. სტილიც განსხვავებულია ერთმანეთისგან, სხვადასხვა საკითხები როგორც ჩანს სხვადასხვა ადამიანებმა დაწერეს და რაც მთავარი არის სამწუხაროდ ჩემთვის ასევე დასტურდება ის, რომ ჩვენ გვაქვს არაფორმალურ მართლობასთან საქმე. ძალიან არ მინდოდა ბიძინა ივანიშვილი ყოფილიყო მხარე და აღმოჩენილიყო ერთ-ერთ პოლიტიკურ ბანაკში. ქართული ოცნების მთავარი ავადმყოფობა როგორც ჩანს გაგრძელდება და გაძლიერდება, ეს არის ქრონიკული დილეტანტიზმი. აი, როგორ ფიქრობთ, როგორ წარმოაჩენს პარტიას ამგვარი განცხადებები ახლა კოალიციიდან წამოსვლის შემდეგ? თქვენ არ იცოდით ივანიშვილის გავლენის შესახებ? როგორ წარმოაჩენს, როგორ წარმოაჩენს პარტიას? ახლა ეს თქვენ უნდა მითხრათ და გარეშე მაყურებელმა უნდა თქვას. თქვენ თვლით, რომ სწორია დღეს ამ განცხადებების გაკეთება, როცა 4 წელი ამ კოალიციაში მუშაობდით და ივანიშვილის ფაქტორი ყოველთვის იყო? მე ვფიქრობ, რომ სწორია ბალანსი. სწორია ბალანსი. ბალანსი რა თვალსაზრისით? ბალანსი სწორია ბალანსი. შეფასებების ურთიერთდამოკიდებულებს, რომელიც არ გადადის, არ ცდება რაღაც ზღვარს. ერთია, როცა პოზიციას, საქმიანობის სტილს შეფასებას აფასებ და მეორეა, როცა აი პიროვნებების შეფასებები გადადის. ის ბალანსი, ის ბალანსი ამბობს, რომ ამ წერილით კონკრეტულია. დარწმუნდა იმაში, რომ საქმე გვაქვს არაფორმალურ მართლობასთან. აი, არაფორმალურ მართლობას რა შეეხება დამოკიდებულება პრეზიდენტთან? არაფორმალურ მართლობას რა შეეხება? გუბაზი რასაც ამბობს, ხო? წერილის დამწერი, ან შემომთავაზებელი, ან ავტორი თავისი ამ შინაარსი, წერილის შინაარსი და საკუთარ თავზე რაღაც პასუხისმგებლობის აღებით, შეფასებით, მომავლის პერსპექტივით დასახვით. უნებრივად აცხადებს იმას, რომ აი საკუთარ თავზე იღებს თითქოს პასუხისმგებლობას იმ ყველაფერზე, რაც აქამდე ხდებოდა, რაც ახლა ხდება და რაც მერე ხდება.
და რა თქმა უნდა ეს თავისთავად აი იმ შედეგ შეფასებამდე მიდის, რომ არაფორმალურ მართლობასთან ხო არ აგვაქვს საქმე, მაგრამ სინამდვილეში ჩემი აზრით მე იმის იქეთ მივდივარ კიდე რაფერს არ მოვაკლებ და არ დავამატებ ჩვენი პოლიტიკური ლიდერის გუბასანეკიძის ნათქვამს. საერთოდ კი იმართება ქვეყანა მართვა როგორც ასეთ იგრძნობა ისევ ძალიან ზოგადად გნებავთ ფორმალური გნებავთ არა ჩემო კარგო ეს როგორც თქვენ მითხარით ხო სიღრმეში ჩავიდეთო სიღრმისეულად გეუბნებით არ არის სიღრმისეულად იგრძნობა საერთოდ კი მართლობა ფორმალური თუ არაფორმალური მართლობა ის რა მართვაზე ჩვენ შეიძლება სხვადასხვა შეხედულება შეიძლება ჰქონდეს ჩვენ მართვაზე ამ გამდილ 4 წელიწადში დაფუძნებელი წევრი იყავით მართველი კოალიციის 6 კაცით საპარლამენტო უმრავლესობაში. მაგრამ ამ წლების განმავლობაში იქიდანაც საპარლამენტო ტრიბუნიდანაც რა შეიძლებოდა ამ საკითხებზე? არა, არ შეიძლებოდა. რატო? არ შეიძლებოდა, იმიტომ რომ თუ კოალიციურ შეთანხმებაში ხარ და შენი ამოცანა არის მისი სტაბილურობის და პოლიტიკური სიტუაციის სტაბილურობის შენარჩუნება. სტაბილურობა ხო არ ნიშნავს ავტორიტარიზმს? რა სათქმელი გაქვს ამას ამბობ იმ ფორმატში და იმ ფორმატის შიგნით, რომელი ფორმატის წევრიც ხარ? და თვით დემონストრირება და იმის ლაპარაკი რომ აიცით რა ჩვენ კი ვფიქრობდით ასე მაგრამ ეს ასე არ გამოვიდა და ამის წარმოჩენა ეს არ არის სწორი და ეს არ არის ამოცანა. არა, იმიტომ რომ აი სწორედ დღეს გავეცანით კიდევ ერთი თქვენი თანაპარტიელის ქალბატონი ანი მიროტაძის ინტერვიუს გაზეთ რეზონანსში. ის ახლა ჭიათურაში იყრისკენ მაჟორიტარი დეპუტატის სტატუსით და ის ამბობს რომ ოცნების გაკეთებულ საქმეებს დავეძებ და ვერ ვპოულობ ჭიათურაში. ამ წლების განმავლობაში ჩვენ ვიცით რა ვითარება იყო მაგალითად ჭიათურაში, სხვა ქალაქებში, სადაც მძიმე ინდუსტრია, როგორ მდგომარეობაში არიან მუშები, მაღაროელები, როგორ მაღალია სიკვდილიანობის მაჩვენებელი, არც ერთხელ პარლამენტში არ დამდგარა, თქვათ, იგივე შრომის ინსპექტირების მექანიზმების საკითხი. როგორ გეკადრებათ? პარლამენტში დამდგარა? არა, შრომის ინსპექტირების შემოღების შესახებ პარლამენტს არ უშენებს. მიროტაძეს, იანი მიროტაძეს, რომელიც არც მაჟორიტარი იყო ჭიათურის, მაგრამ იქაური ძირის და ფესვის არის. რამდენჯერ დაუყენები ეს საკითხი და ბევრი რაღაც თუ ისწრებოდა. რომელიც ინსპექტირების შემოღების, რომელიც ვერ მოხერხდა 4 წლის განმავლობაში. ეს საკითხიც დაუყენები, ოღონდ ეს კეთდება კოალიციურ ფორმატში. შიგნით უმრავლესობის ხდომისას, როცა შენ კოლეგებს და პარტნიორებს შეულებ. დიახ, აბა. გარე თუ გამოდიხარ და იწებ ოპონირების მაშინ კოალიციიდანაც უნდა გამოხვიდე. და ოპონენტი უნდა გახდე და პოლიტიკური დესტაბილიზაციის წინაპირობები უნდა შექმნა. ამიტომ ყოველთვის იყო მნიშვნელოვანი სამი არჩევნების მოგება და შემდეგ პოლიტიკური სტაბილურობის შენარჩუნება. და სტაბილიზატორის ფუნქცია, რომელიც ეროვნულმა ფორმა აიღო საკუთარ თავზე, ეს არის ყოველთვის უხილავი და შეუმჩნეველი, როგორც ტექნიკაში და ინჟინერიაში, ასევე არის პოლიტიკაში. სტაბილიზატორი არ ჩანს. მაგრამ შიგნით გაცვლა გამოცვლა, განსხვავებული აზრების გაზიარება, ეს არ ხდებოდა, განსხვავებული აზრებიც იყო, შეთავაზებებიც იყო და ყოველ კვარტალურად ჩვენ ცენტრალურ ოფისში ვღებულობდით ანგარიშ იმის შესახებ, რასაკეთებს ფორუმის წარმომადგენლობა პარლამენტში. და ეს ფოლიანტები, ეს ბაინდერები არის იმაში ოფისში დაწყობილი. და ყოველი თვის განმავლობაში კვარტლის განმავლობაში ინიციატივები, შეთავაზებები, თხოვნები, მიმართვები, ეს ყველაფერი არის. შრომის ინსპექციაზე. მათ შორის ამაზე, დიახ. კიდევ ერთი საკითხი ასევე ამ ხელისუფლების ისტორიას რომელიც უკავშირდება, თქვენთვის ალბათ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს თემა, ვინაიდან თქვენ თავს წარმოაჩენთ როგორც ეროვნული იდეის მატარებელი პარტია და ეროვნული მემკვიდრეობის მნიშვნელობა გესმით, ცხადია? ჩვენ არ წარმოაჩენთ სხვები გვხედავენ ას. თქვენ არის ზიარებთ ამ შეფასებას? სხვები გვხედავენ ას, ეს არის მთავარი. და თქვენ წინააღმდეგობა გაქვთ ამ დანახვას? არანაირი, უბრალოდ სხვები გვხედავენ. ანუ ხასოს ამცო რა სხვები გვხედავენ. ის არის, სხვა რო ხედავს ასე, შენ როგორ წარმოაჩენ ეს ერთია, მაგრამ სხვა თუ ხედავს ას. ხო, სხვაც ხედავს. ამის შეფასება თქვენ რასაც ამბობ, ეს არის იმ ადამიანების შეფასება, რომელიც გარედან უყურებენ ამას, გვერდიდან უყურებენ და მათ მიერ შეგროვებული მოსაზრების შედეგია ეს დასკვნა, რასაც თქვენ მეუბნებით. და ამ 4 წლის განმავლობაში შესაძლოა განადგურდა ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლი კულტურული მემკვიდრეობისა, საუბარი მაქვს საღტრისის მაღაროზე. ჩვენ გვაინტერესებს თქვენმა პარტიამ თუ დაუჭირა მხარი პარლამენტში დროებითი საგამოძიება კომისიის დაუჭირა და ინიციატორი და რატომ არ შედგა ინიციატორი ერთ-ერთი ეს მაინც ხდება ერთ-ერთი ინიციატორიც იყო ერთ-ერთი ინიციატორიც იყო არა თუ მხარი დაუჭირა ერთ-ერთი ჩავარდა მაინც კომისია არ შედგა ინიციატორიც იყო მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ კოალიციურობა გუნდურობა ჯგუფურობა ნიშნავს ამას ხელშეკრულება რო გაქვს შენ ჯგუფურობის და კოალიციურობის ამეთ ხელშეკრული გაქვს
იქ შიგნით ჩვენ შეიძლება ადამიანებს რაღაცას უმტკიცებდე, უბნებოდე, მაგრამ საერთო გადაწყვეტილება რაც მიიღება, იმ გადაწყვეტილებით გამოდიხარ გარეთ. და თუ ახლა ამით თუ დემონსტრირება გინდა და საკუთარი პარტიის ან საკუთარი თავისთვის ქულების ჩაწერა გინდა და თან იქ ერთს ამბობ და გარეთ გამოდიხარ და მე ეს გამოგაგ და მეორეს ლაპარაკობ, ხო? მე არ მგონია რომ ეს სწორი იყოს. გარეთ ყოველ შემთხვევაში თქვენ იყო ანიმეროთ, ხალხონი ანიმეროთაძე მაშინ ამბობდა რომ საქმე და მე რეა საქმე. პოლიტიზებული და ახირებული ხასიათი არ უნდა მიიღოს საქმეში, საბადო საქმემო. თქვენ იცით რომ აფეთქება მოხდა სასამართლოს განჩინების ფონზე დარღვევით. თქვენ იცით რომ კულტურის სამინისტროში ერთი არასრული სამუშაო დღის განმავლობაში განხორციელდა ძალიან ბევრი ოპერაცია იმისთვის რომ დააეკმაყოფილებინათ RMG-ს თხოვნა. მე მაინც არ ჩათვალა არის ერთი ეს ისეთ საკითხად რომ ამაზე უფრო მეტი პროტესტი იყო საჭირო. არის ადამიანი თქვენ მას იცნობთ რომელსაც ძალიან კარგად შეუძლია ამ საკითხებზე ესეთი კომპეტენტური ახსნა განმარტების მოცემა და ფუნდამენტური ახსნა ამ საკითხის და კარგი იქნებოდა თუ ეს მართლაც არის მნიშვნელოვანი საკითხი, მაგრამ აი პრინციპული და პრინციპული თუ ხდება ეს ადამიანი ან ეს ადამიანები მოგეწვიათ და მათთან ერთად საჯაროდ ამ საკითხებზე გესაუბრათ. ჩვენთან პარტიაში არის ასეთი პიროვნება, მაგალითად რევაზ შავიშვილი. და მას შეუძლია გაგცეთ პასუხები ამ შეკითხებზე ისეთი, რომ მე მგონია, რომ იმის მერე შეკითხები აღარ დარჩება. ასევე არიან სხვა ადამიანებიც. რომელთაც შეუძლია ასე საჯარო განხორციელება ხდება საჯარო პოლიტიზება ხდება ყველაფრის საქართველოსში და არა მარტო საქართველოსში პოლიტიზება ხდება ყველაფრის მათ შორის ამ საკითხისაც და აი ასე ვცხოვ ასეთ რეალობაში ვცხოვრობ ჩვენ პოზიცია საქართველოსთან მიმართებით გაქვთ აი დაუშვათ საქართველოსთან მიმართებით საქართველოსთან მიმართებაში პოზიცია დააფიქსირა თავის დროზე ეროვნულმა ფორუმმა როდესაც ერთ-ერთი ინიციატორი იყო პირველი ინიციატორი იყო აი საგამოძიებო კომისიის შექმნის და ეს იყო პოზიცია. და ეს პოზიცია დღემდე რჩება. მაგრამ მაშინაც ამბობდა ბატონო გასაგებია ძალაში. იმიტომ რომ ლაპარაკი არ მოყვეს ამას მე როთორე ასურ ხედავ. ლაპარაკი არ მოყვეს, გაუგებრობა არ მოყვეს, აღრევა არ მოყვეს. ასეულობათა შინაარს და აღრევა არ მოყვეს. დიახ, ამისთვის უნდა მოხდეს საზოგადოებრივი განხილვა. და ამიტომ იყო ინიციატორი ფორუმი იმისა, რომ მაშინ შედგეს კომისია და განვიხილოთ და საჯაროდ გამოვიტანოთ ეს თემები. კომისია მაინც არ შედგა. ხო, რატო? კარგით. ეხლა თუ მოხდა თქვენი პარტია პარლამენტში, აპირებთ ახლა პარლამენტში შესვლას თუ ისევ არა, ისევ უბრალოდ აი მონაწილეობთ არჩევნებში, მაგრამ არ ვაპირებ. თქვენ პირადად თუ აპირებთ პარლამენტში შესვლას თუ ისევ შესვლას. მოხდა მას ვერანაირად ვერ გავექცევი. ვერანაირად ვერ გავექცევი. არა, წეღამზანეთ რომ რესურსი იყოს სხვა და პარტიულ გაძლიერებას მოახმარეთ ჩემი ძალისხმევა. იბატონო და პარტია მოითხოვა ჩემგან რომ ახლა ამ ვითარებაში, როდესაც პარტია დამოუკიდებლად მედის არჩევნებში, თითოეულ ჩვენგანს რაც შეგვიძლია, ყველანაირი მაქსიმალური მონაწილეობა უნდა მივიღოთ ამ პროცესში. და მე ზღებულობ ამ მონაწილეობას და რა ხამღებულობ, მივდივარ ბოლომდე. ბატონო კახაბერ, ცოტა უცნაური წინასაარჩევნო კლიპი აქვს თქვენს პარტიას, მაშინ როცა ყველა სხვა პარტია ცდილობს გამოკვეთოს თავისი ძირითადი პირობა, რომელსაც ის მოქალაქეებს აძლევს, სოციალური საკითხები იქნება ეს პენსიები თუ საგარეო პოლიტიკა თუ სხვა. თქვენ განსხვავებული გზა არჩიეთ და თქვენ საარჩევნო ნომერზე ახდენთ კონცენტრაციას. ახლა ჩვენ შეგვიძლია პატარა ნაწყვეტი ვნახოთ ამ კლიპიდან, თქვენი უფასო წინასაარჩევნო რეკლამიდან და გავაგრძელოთ საუბარი. 26 მაისი დაფუძნდა საქართველოს რესპუბლიკა. 26 მაისი გაიმარჯვა ზვიად განსახურდია. 26 მაისი დაიბადა მერაბ კოსტავა. 26 აგვისტო დაიბადა მამა გაბრიელი. აი რას ნიშნავს ესეთი ნუმეროლოგიას უნდა ვენდოთ რაღაც მისტიკურ კავშირს ხედავთ ამ თარიღებთან 26-თან? არავითარი განსაკუთრებული აქვს სიმბოლიზმი. ან რაღაცა როგორც თქვენ ბძანეთ მისტიკური ან ოკულტური ან ნუმეროლოგიური შექთავსი არ არის. მაგრამ არის ჩვეულებრივი როგორც თქვენ ამბობთ, აი წინასაარჩევნო კამპანია. ყველას მოგ რაღაცა თავის ნომრის რაღაცნაირად დამახსოვრებას ან რაღაცასთან ასოციაციას ცდილობს, მაგრამ ჩვენ მართლა დაგვემართა ეს 26 ეროვნული ფორუმი 26 მოვიდა 26 კიდე ბევრი მოვიდა 26 კი ბევრ რამე შეიძლება უკავშირდებოდეს მაგრამ თითოეულ იმ ადამიანზე არის და იმ ადამიანთან არის დაკავშირებული და მასზე არის დამოკიდებული ხო რა მოუტივტივდება რა ასოციაციაში მოდის 26 და რა პირველი საქართველოს რესპუბლიკა 26 რა კი მაგრამ თქვენ რა აი მარჯვა ზვიად გამსახურდია 26 რა დაიბადა მერაბ კოსტავა 26 რა დაიბადა მამა გაბრი 26 რა ეროვნული ფორუმი
და ამ გამორჩეულმა რა უნდა გაიგოს? გაიხსენოს, შეიხსენოს ის, რომ გაწყდა სადღაც, იმიტომ რომ ვიღაცები მოკლეს, ვიღაცები მოკვდნენ, ვიღაცები აღარ არიან, კი არ დამთავრებულა. აი 26 მოვიდა ნომერი და უცბად წამოვიდა ასოციაცია. შეიძლება შენც მოგივიდეს იმასაც, იმასაც. გაიხსენ, რო გაიხსენე, რას უშვები მე ამას? რაღაცა გასაკეთებელ გასაგრძელებელია, ხო? ტყუილად იყო ეს მსხვერპლი? თავმოყარეობა, ეროვნული ღირსება, ყველაფერი მოიშალა, თუ გასაგრძელებელია? თქვენ თვითონ თქვენი პარტია აგრძელებს ამ ტრადიციას. ერთ-ერთი შემადგენელი ელემენტი ხარ, შენც დაგეცა ეს და ვერ ამბობ აი ესე 26 ამბობ ასე. 26, იმიტომ რომ ღუნავს ხრის, ტვირთად გაწובה. და ამას უბრალოდ უზიარებ იმ ადამიანებს, ვისაც აინტერესებს და რითი, რატო, რისთვის, სად? აი ასე 26 ეროვნული ფორუმი. უფრო აი თქვენ პარტიაზე პირველად იღებთ მონაწილეობას არჩევნებში, რას პირდებით ამ მრჩეველს, რას წარმოადგენს თქვენი პარტია? თუმცა ეს გამოყენება სხვების ავტორიტეტის საიმისოთ, რომ თქვენ რეკლამა. არა, როგორ გეკადრებათ? რა სხვი ავტორიტეტის გამოყენება? შენი წინაპრები რისთვის იყვნენ? შენ დავით აღმაშენებელს რომ მიხსენებ, ავტორიტეტს იყენე. თუ უნდა დაივიწყო, ძალიან გამსახურდიას რომ ახსენე. ავტორიტეტს იყენებ თუ უბრალოდ ახლა მისგან წყვეტა არ უნდა იყოს. შობლებისგან რომ მოდიხარ, ბებიებისგან და ბაბუებისგან რომ მოდიხარ, ჩაჭერი მაშინ და დადექი ასე მარტო შემოიხაზე თეთრი წარცით წრე და თქვა მე ვარ, რაცა ვარ და აიქეთ აკეთ არავინ არ არის. და ეს რამე სპეკულირება კი არ არის, შეხსენება. შეხსენება, გაგრძელება, რომლის ერთ-ერთი ელემენტი ხარ, შენ პარტია ხარ თუ ადამიანი ხარ და ეს საყოველთაოა, ყველასია. 26 ეროვნული ფორუმი ჩვენ რომ ამბობთ, რომ ჩვენ ვართ ეს 26, ჩვენ ვართ ეს ეროვნული ფორუმი. არა, ის 26 არსებობს. ის უნდა გაგრძელდეს, რაღაც უნდა გაკეთდეს. მაგრამ დამთხოვაში მაინც ვერ ხარ. მარტო ვერ გავაკეთებ. შენ ჩვენთვის უბრალოდ დამთხოვა და ერთად უნდა გაკეთდეს ეს და ეს 26, თქვენი 26-ია. ხო, აი როცა გაიგეთ რომ 26 გერგოთ ნომერი, ეს უბრალოდ ამ პირველი ასოციაცია რაც იყო, დიახ, 26 რა, 26 მაისი. ეს იყო პირველი ასოციაცია. გაიგეთ გასაგები. ბატონო კახაბერ, ჩვენ მოვიძიეთ ინფორმაცია თქვენი პარტიის დაფინანსების შესახებ, შემოწირულობების თაობაზე და ამითი თუ ვიმსჯელებთ, ეს არის საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაცემები 2012 წლიდან დღემდე საგრძნობლად შეგიმცირდათ ეს დაფინანსება. თუ იცით ამის თაობაზე, ან მაშინ კონდა საწესო 700,000-ამდე 2012 წელს. აზგულის ხო შეგვიმცირდა. 2012 წლიდან დღემდე მაშინ იყო 700,000 ლარზე მეტი. 2012 წელს იყო მეტი მატება და შემდეგ 2006 წელს გაქვს სადღაც 10,000 ლარამდე. ყოველ შემთხვევაში ეს არის მონაცემები, რომელიც 2016 უკაც რა წელს. 2012 წელს კონდა 700,000-ამდე ლარი, 2016 წელს 10,000. ეს არის მონაცემები, რომელიც ჩვენ მოვიძიეთ საერთაშორისო გამჭვირვალობაში, იმიტომ რომ 2012 წლიდან რაც პარტია გახდა საპარლამენტო და მას აქვს სახელმწიფო დაფინანსება, ეს დაფინანსება არ შეცვლილა, მოყვება და დღესაც იგივეა. სახელმწიფო დაფინანსებაზე არ გეკითხები, შემოწირულობებზე გეკითხებით ხარდამჭერების მხრიდან. შემოწირულობებზე ხარდამჭერების მხრიდან ააჩნია სიტუაციას, ვითარებას და საჭიროებას. და დამოკიდებულებას. ზოგჯერ ახლა შემოგწირავს ვიღაცა, ზოგჯერ არ შემოგწირავს. ამიტომ თქვენი შეკითხვა რას უკავშირდება, თუ შეიძლება დამიზუსტოთ იქნებ. არა, ჩვენ გვაინტერესებდა თქვენ როგორ ხსნით ამ კლებას და თუ ნამდვილად არ ხსნის საერთოდ. ამისთვის არსებობენ სპეციალური სამსახურები, ადამიანები, რომლებიც ადევნებენ თვალყურს, მუშაობენ რაღაცა თავთავის მიმართულებით. მე ახლა ამისთვის მართალი გითხრათ, საერთოდ არ მიმწევია ყურადღება, ხდება ისე როგორც ხდება. ამის ახსნასაც არ ვაპირებ. კარგი, გასაგებია. ეხლა ჩვენს ეთერში იქნება უფასო პოლიტიკური რეკლამა და შემდეგ დავბრუნდებით ეთერში, გავაგზავნებთ საუბარს ბატონ კახაბერ შარდავასთან. ეს მიწა, ეს ბარაკა და დოვლათი, შენმა წინაპარმა შემოგინახა და დაგიტოვა. შენ აი ამ ბავშვებს დაამოხუც. მაგრამ წლების მანძილზე შენი დანაშაულებრივი დუმილის გამო განიცარცო, გაპარტახდა, გასხვის და დაობუდა, დაინგრა. ხოლო ახლა დროა დაიბრუნო ის რაც შენია. გადამწყვეტი ბრძოლა არის დღეს. შემოხაზე 8 ნომერი და ჩვენ ერთად გავიმარჯვებთ.
გლეხი მიწას დაეპატრონება და მოსავალ საბაზრო ფაში ჩააბარებს. სასმელი და სარწყავი წყალი საქართველოს ყველა ქალაქსა და სოფელში იქნება. წვრილი და საშუალო მეწარმე მხოლოდ ფიქსირებულ გადასახადს გადაიხდის. ბიზნესის ნულიდან ასაწყობა ადამიანის სესს გირაოს გარეშე მიიღებს. ყოველწლიურად 4000 უსახლკარო თუ გაჭირვებული ოჯახი ბინას საჩუქრად მიიღებს. ჩვენი შვილები სკოლასა თუ უნივერსიტეტში უფასოდ ისწავლიან. პენსიონერი ღირსეულ პენსიას მიიღებს და ისარგებლებს საგზნობი ფასდაკლებით საკვებსა და მედიკამენტებზე. ხელმოკლე ოჯახები აუცილებელ კვებას, სამოსსა და წამლებს უსასყიდლოდ მიიღებენ. დავით თარხანმოურავი, ირმა ინაშვილი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსი, გაერთიანებული ოპოზიცია, 8 ოქტომბერს შემოხაზერვიანი. ადამიანს აქვს საკუთარი თავისუფლება, ხოლო საკუთარი სხვაზე უფლების წყურვილი რომ არა, ძალადობაც არ იარსებებს. წესრიგი თავისუფლებისთვის არსებობს და არ პირიქით. კეთილდღეობის ადმინისტრირება და არა ადმინისტრაციის კეთილდღეობა. კანონშემოქმედება პროფესია, მეტიც მეცნიერება. ძალა მრავალფეროვნებაში, მრავალფეროვნება სიცოცხლეში. სიცოცხლეში. 26 მაისი დაფუძნდა საქართველოს რესპუბლიკა. 26 მაისი გამარჯვებას ზრიად გამსახურდია. 26 მაისი დაიბადა მერაბ კოსტავა. 26 აგვისტო დაიბადა მამა გაბრიელი. 26 იანვარი დაარსდა ქართული უნივერსიტეტი. 26 ეროვნული ფორუმი. თქვენი ოჯახების ეკონომიკურ გაძლიერებას ჩვენს ქვეყანაში მშვიდობა და სტაბილურობა სჭირდება. ერთადერთი რაც ამას გარანტირებულად მოგვიტანს, უბლოკო სტატუსის გამოცხადებაა. ეს იქნება ჟანგბადი ქართული ეკონომიკისათვის. გავაუქმებთ სავიზო რეჟიმს და სრულფასოვნად გავხსნით რუსულ ბაზარს. ჩვენი მიზანია საწარმო ყველა რაიონში, ექსპორტი ყველა ქვეყანაში. მე ვიცი ეს როგორ გავაკეთო. მოდით არჩევნებზე. ხარი დაუჭირეთ ნინო ბურჯანაძე დემოკრატიულ მოძრაობას. შემოხაზეთ ნომერი 3. ქართული ოცნების სწრაფი განვითარების პროგრამის ფარგლებში შემდგომი 4 წლის მანძილზე გაგრძელდება ჯანდაცვისა და სოციალური პროგრამების განვითარება. ამოქმედდება პენსიონერების დასაქმების პროგრამა „ცხოვრება გრძელდება“. ქვეყნის ეკონომიკის განვითარების შესაბამისად ეტაპობრივად გაიზრდება პენსია. პირველადი მოხმარების 300 დასახელების მედიკამენტზე დაწესდება ზღურული ფასები. ქრონიკული დაავადებების მქონე უმწეო პენსიონერებს პირველადი მოხმარების მედიკამენტებს სახელმწიფო სრულად დაუფინანსებს. პირველადი ჯანდაცვის მიწოდამადობისა და ხარისხის გაუმჯობესების ხარჯზე დაავადებების ადრეულ სტადიაზე დამარცხების ალბათობა 80%-მდე გაიზრდება. 2020 წელს საქართველოში ცჰეპატიტის პრობლემა სრულად აღმოიფხვრება. 2017 წლიდან სკოლის მასწავლებლების საშუალო ხელფასი გახდება 800 ლარი. სწრაფი განვითარების გზით ჩვენ მივაღწევთ კეთილდღეობას. ქართული ოცნება. ჩვენ შეძლებთ მივაღწიოთ ეკონომიკურ სიძლიერეს. ჩვენი თვითყოფადობის, კულტურის, ისტორიის, სარწმუნოების შენარჩუნებას და მოწინავე ქვეყნების რიგში ჩადგომას. სხვისი მითითებით ვერ მივახსენებთ დასახულ მიზანს, ღირსეულ, სასურველ, გამთლიანებულ საქართველოს. ჩვენი ქვეყანა ჩვენ უნდა ვმართოთ. დავრუნდით ეთერში, თქვენ უყურებთ გადაცემას ინტერვიუ. დღეს ჩვენი სტუმარია ბატონი კახაბერ შარტავა, ეროვნული ფორუმის ლიდერი. ბატონო კახაბერ, მოდით ახლა გადავიდეთ თქვენი პარტიის პლატფორმაზე კიდევ უფრო დეტალურად, ვიდრე წინა პირველ ნაწილში ვისაუბრეთ გადაცემის ან ორიენტაციაზე, იდეოლოგიურზე. თქვენ გახასიათებენ როგორც ზომიერი კონსერვატიზმის მიმდევარ პარტიას, გარედან ესე ხედავთ ყოველ შემთხვევაში, როგორც თქვენ უსაუბრით ხას. კონსერვატიზმი დასავლური ტრადიციიდან ვიცით რაც არის, ეს არის ტრადიციის დაფასება, ადამიანური თანაცხოვრების ამკვიდრებული ფორმების დაფასება, ძალიან მთხილი დამოკიდებულება სოციალური თუ კულტურული ცვლილების მიმართ, იერარქიული საზოგადოების გარკვეული მოდელები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა არის კონსერვატიზმი ან ზომიერი კონსერვატიზმი საქართველოში? არამხოლოდ ამავე დროს ნიშნავს სახელმწიფოს დირექტიული სტრუქტურების ნაკლებ ჩარევას ადამიანების და სამოქალაქო საზოგადოების ცხოვრებაში. შეზღუდვას სახელმწიფოს ფუნქციონირებისა იმ სივრცეებთან, რომელიც თვითონაც უვლია საკუთარ თავს. მაგრამ როცა ეს ასეთ იდეალურ სტანდარტში არ არის ასული, მაშინ შემოდის ზომიერების ცნება ზოგჯერ. და ზომიერება საერთოდ გონია, რომ ყველაფერში კარგია. ზოგჯერ მოგიწევს
ანდახან ადამიანის უფლებების ან რაღაცა ისეთი თვითდამკვიდრება გამოვლინებების მიმართულებით მეტი აქცენტის გაკეთება და სახელმწიფოს ჩარევა ხანდახან ისეთ სოციალურ პრობლემების მოგვარებაში, რომელშიც წესით და ნორმალურად აწყობილ სახელმწიფო ქვეყანაში ის არ უნდა ერეოდეს და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ზომიერება ასე ვარირებას უკეთებს კონსერვატივს, გარდა იმისა, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, პოლიტიკურ ნაწილში, როცა გადმოვდივარ და პოლიტიკურ სეგმენტში, აქ ეს ზომიერი კონსერვატიზმი გულისხმობს თავის ზომიერებაში იმას, რომ არც ადამიანი გავიწყდება, არც სოციალური გარემო გავიწყდება, არც სახელმწიფო გავიწყდება, არც ტრადიცია გავიწყდება, მაგრამ არც პერსპექტივა პროგრესის და განვითარების გავიწყდება. არც იდეალური ფორმულა დახატეთ მოკლედ. დიახო, ყოველთვის ვისწრაფით, ხო, რაღაცა იდეალური სკენ, მაგრამ იდეალური სკენ სწრაფვა იწყება იმით, ზომიერების დაჭერით და ზომიერების პოვნით, ოქროკვეთის პოვნით და იდეალურზე, როცა იდეალური ზომიერების ჩემო. თქვენ ვებსაიტზე, თქვენს პროგრამაში ძალიან ბევრი საუბარია იმაზე, რომ ტრადიციის შენარჩუნება, ტრადიციის ეს პირველ თავში თქვენი პროგრამის, რომ ცვლილებებთან ერთად ტრადიციები უნდა შეინარჩუნოს, საქართველოს განვითარება და კულტურა. კი ბატონო. აი, ისე ესეთი ზოგადი კითხვა რომ დაგისვათ, საქართველო გამოიარა 70 წელი საბჭოთა მმართველობისა, როცა ტოტალურად შეიცვალა სოციალური, კულტურული, პოლიტიკური წყობა, ის მოხდა წვეტა, როგორც თქვენს ისე საუბრობდით პირველ ნაწილში. და ხშირად დღეს როცა რაღაც ტრადიციებზე საუბრობენ ხოლმე, ზოგჯერ საუბარია იმ ტრადიციებზე, რომელთა გამოგონება ან ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდა საბჭოთა კონტექსტში. ხშირ შემთხვევაში ეროვნულ იდენტობასაც ეხება ეს, რაღაცა გარეგნულ მახასიათებლებსაც, ქართულის თქვა სუფრის ტრადიცია. მე მაინტერესებს თქვენ რას გულისხმობთ? თქვენ რომელი ტრადიციების დაცვას გულისხმობთ? ალბათ და ძირითადად რაც ხდება, ეს არის ფორმები, გამოხატვის ფორმები. ტრადიცია ყველა შემთხვევაში არ გულისხმობს მხოლოდ იმას, როგორ გეცვა ისტორიულად, როგორ იქცეოდის უფრას, როგორ აწყობდეს. თქვენ რას გულისხმობთ? მე გულისხმობ დამოკიდებულებათა თავისებურებას, რომელიც ჩამოყალიბდა ათასწლეულობის განმავლობაში. სოფლ ახქმა, დამოკიდებულება ცისადმი, მიწისადმი, სულიერისადმი, უსულოსადმი, მტრისადმი, მოყვარისადმი, მამულიშვილობისადმი, თვითგაღებისადმი. და ეს დამოკიდებულებები მერე სხვადასხვა ფორმას ღებულობს ამომდინარე იქიდან, როგორ ვითარდება კაცობრიობა, ცივილიზაცია და შენი ქვეყანა და შენი ერი როგორ ვითარდება. დამოკიდებულების თავისებურება, რას ანიჭებ მნიშვნელობას? ჩვენში შეხედულებათა რას ანიჭებ პრიორიტეტს? რა არის შენთვის განსაზღვრა? რატომ მიდიხარ საერთო ერიცხვებამდე? რატომ მიდიხარ თავგანწირვამდე? ეს დამოკიდებულებები ლაგდება ტრადიციად, რომელსაც მერე გამოხატულების ფორმები აქვს სხვადასხვა. ჩვენში შეხედულებათა ორ უკიდურესობასთან გვაქვს საქმე, ან გადაჭარბებული წარმოდგენა საკუთარ თავზე, ან პირიქით ეროვნული სრული იგნორირება ერთიც და მეორეს დამოუკვირდება. აი, აგვიხსენით რა იგულისხმება? ვაწყდებით ამას, გულ ან ეროვნული სრული, აი კონკრეტული მაგალითები შეგვიძლია გითხრათ, ვინახთენს ეროვნული სრულ იგნორირებას, ან სათხედავთ ეროვნულობაზე გადაჭარბებულ წარმოდგენას? გადაჭარბებულ წარმოდგენას ალბათ თქვენც ხედავთ და ხშირად აწყდებით, რომ აი ჩვენა ვართ, ჩვენია, რაღაცაში ყველა ჯობი ვართ, რაც კარგები ვართ, ასეთები ვართ, ესენი ვართ, ისინი ვართ და არაფერი არც იქედან, არც აქედან არ უნდა მიიღო, არ უნდა დაინახო, არ უნდა შეხედო, ყველაფერი ყველაზე უკეთესი გვაქვს. ხდება ხოლმე ასეთი რამე, მე მგონი ყოველ შემთხვევაში. შოვინისტური ტენდენციებზე საუბარი. შოვინისტური არა, ეს სხვათა შორის თავდაცვის მექანიზმია ხალხისა და ერისათვის, რომელიც ბევრ საფრთხეს აწყდება და ამ საფრთხეს მიმართ დაუცველი როცა არის, მაგრამ მე ასეთი ფობიური გარსი იქნება ხოლმე, რომ რაღაცა თვითყოფადობა შეინარჩუნოს. ესეც ბუნებრივია. არის ასეთი კატეგორიასაც გადააწყდებით ყოველ შემთხვევაში, გადავწყდომ, რე, ეს ყველაფერი არის ჩამორჩენილობა, ძველია, გავიარეთ, უნდა ჩარჩეს იქადა, სადღაც ვეძებთ რაღაც ისეც, რომ აი განვითარებული, ეს განვითარებადია, განუვითარებელია, მოდი ეს ჩავტოვოთ იქ სადაც იყო და მოვრჩეთ ამას და გადმოვიღოთ, წამოვიღოთ, დავივიწყოთ. ასეთ უკიდურესობებს ხშირად გადააწყდები. ზომიერების თემა ზუსტად ის არის, რომ ამათ ადგილები უპოვო. შეერთო, დააკავშირო, არც ის გაგიწყდეს, მაგრამ არც ის დაგეკარგოს, რაც უნდა გაგრძელდეს და მოვიდეს. ეს ხომ თავისთავადაც ხდება, ბატონო კახაბერ, რომ არც ერთ კულტურას, არც ერთ ქვეყანას. რა უნდა თავისთავად ხდება? რა თქმა უნდა თავისთავად. პრობლემა ის არის, როცა ხელოვნურად იწყებ ხელის შეშლას. აი, რას გულისხმობთ? საქართველოში ხომ მეთანხმებით, რომ ბევრი რეფორმაა გასატარებელი, ბევრი რამ შესაცვლელია, საბჭოთა გავლენაზე საუბრობთ. ბევრი რეფორმ, თქვენ როცა ამბობთ, ბევრი რეფორმა. კონსერვატიზმს როგორ ათავსებთ?
გულისხმობთ რას, ბევრ რეფორმაში რას გულისხმობთ? ის უნდა შევცვალოთ, ეს უნდა გადავაკეთოთ, ეს უნდა გადმოვაკეთოთ, მაგრამ ასე ფრაგმენტულად არის რაღაცების შესაძლებელი თუ არსებობს რაღაც რაზეც არის დამოკიდებული ცვლილებები განხორციელდება თუ არა და ისიც არის გადასაკეთებელი. ჩვენ ამიტომ ვცაუბრობთ ჩვენს პროგრამაში და ამიტომ გეუბნებოდით რომ ის ძირითადი ღერძი რომელიც ეხება მერე იმ საკითხებს სადაც უნდა შემოვიდეს რეფორმა თუ არ შემოვიდეს ის არის პირველ რიგში სარეკონსტრუქციო სახელმწიფო მართვის სისტემა რომელმაც ის საბჭოური გადაგვარებისკენ წასული საბჭოური ვერსია ვარიანტი წამოიღო რაც გულისხმობდა იმას რომ სახელმწიფო მართვის სისტემა სახელმწიფოს ხარჯზე მუშაობს საკუთარ თავზე და ამის გახსნა ფარდის ახტა და გამჭვირვალეობის შემოტანა თუ არ დაიწყე და ამან თუ არ დაიწყო სწორად მუშაობა დანარჩენ ბევრი რეფორმაა გასატარებელი და კი ბატონო აქ გაატარებ აქ არ გატარდება ჯამური ეფექტი გექნება ნოლი გარკვეულ აბზაცებში საკმაოდ აპოკალიფტური სურათიც იხატება თქვენს პროგრამაში კერძოდ ცირალას აგეკითხავთ ისევ ცოტა ვრცელი ციტატაა მაგრამ საინტერესო თქვენება ჩვენ ეროვნული იდეის ჩამოყალიბება გათავისება ურთულესი ამოცანაა და ამ ამოცანის წარმატებით გადაწყვეტაზეა დამოკიდებული მოახერხებ თუ ვერა გაბნეული ეროვნული ენერგიის შეკრება გამთლიანებას და მიმართვას მიზნის მისაღწევად ამის გარეშე თავს ვერ დავახწევთ თანდათანობითი დეგრადირების მოძალებულ პროცესს რომლის ლოგიკური დასასრულიც ქართველობის როგორც ერის გაქრობა იქნება აი ხომ არ ფიქრობთ რომ დღეს როცა ისედაც ამდენი შიშია საზოგადოების ბევრ სეგმენტში იმაზე რომ იდენტობა იკარგება შემოდის უცხოეთი შემოდის დასავლეთი რომ რაღაცა ტრადიციები უნდა და ეს შიშები ძილად გაუმართლებელია იმიტომ რომ როგორც ხედავთ ძალიან ბევრი ქვეყანა რა თქმა უნდა ჩართულია სრულად გლობალიზაციის პროცესში მაგრამ არ დაუყოვნებლივეყოფის გაუმართლებელობის გამო შემოდის ეს შიშები რა გულისხმობთ ქართველობის როგორც ერის გაქრობის რეალისტურ საფრთხეს მარტივ რამეს თუ ჩვენ ჩავთვლით რო ერი არ არის რაღაცა კონგლომერატი თავყრილობა რაღაც ადამიანთა რაოდენობის რაღაცა კრებითობა არამედ რაღაცა მათ აერთიანებს საერთო ბედისწერა და შეიძლება პირობითად ვთქვათ დეფინიციების გარეშე არის კრებითი სულიერი სუბიექტი ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ასეა კრებითი სულიერი სუბიექტია ამ ხალხთა ამ კუთხეთა გამაერთიანებელი პიროვნება მე არის ეს ერი რომელსაც ისევე როგორც ცალკე აღებულ ინდივიდ პიროვნებას ჭირდება ის რის გარეშეც ის თვითდამკვიდრებას არსებობას ვერ ახერხებს დაკრინებისკენ მიდის ადამიანი რო აიღო რომელსაც განათლება აკლია სამუშაო არ აქვს სოციუმში ადგილი არ აქვს ისეთ მდგომარეობა დღეშია ჩავარდნილი რომ მისგან არაფერი არ გამოდის და მასთან არაფერი არ მოდის ეს გარკვეული დრამატიზმის შემდეგ ტრაგედიაშიც გადადის ასევე არის ერი როგორც კრებითი სულიერი სუბიექტი მას თუ საერთაშორისო ურთიერთობა და სისტემაში კაცობრიული თანამშრომლობის თავისი ადგილი სამუშაო და საქმე არ აქვს ის ბუნებრივია დაკრინებას იწყებს თუნდაც იმიტომ რომ მისი შემადგენლები საკუთარი უნარების და ნიჭის გამოსავლენად საკუთარ სივრცით რო ვერ კმაყოფილდებიან გადიან სხვაგან მიდიან იქ მიდიან აქ მოდიან და ვერ აღმოდებიან და გეჩაგრება ასე და გამოგდის მხოლოდ სატრანზიტო დერეფნის მომსახურე ტურიზმის მომსახურე რაღაცა შემადგენლობა რომელიც სვანიჭებს და უნარებს და უნარების რეალიზებას ვერ ახერხებს და ამით გიკრინდება იმიტომ რომ მას სხვა შესაძლებლობებიც აქვს იქნებ როგორ განიხილ აი რო რა ტიპის ეხან ძანა თქვენ რომ ნაციონალისტთან მთლად უნდა ვიყოთ ზომიერი უნდა ვიყოთ აკაც აი როგორია ის ნაციონალიზმი რომელსაც თქვენი პარტია ვიზიარებს ან მისდევს ეს არის თანასწორი განსხვავებული ინდივიდების ერთობა განსხვავებულების ერთობა რომელსაც სახელმწიფო იცავს თუ ეს არის რაღაცა სულიერი წარმონაქმნი რომელსაც ისტორია აქვს არა სულიერება სწორედ ამ ეთნონაციონალიზმი ამ განსხვავებულობის ურთიერთო ურთიერთმანეთში ურთიერთობით იქმნება და სულიერებას ამიტომ ვარქმევ ჩვენ იმიტომ რომ სულიერება შენ განსაზღვრებას ვერ აძლევ კონტურს ვერ უხაზავ განმარტებას ვერ აძლევ მაგრამ რაღაცნაირად გრძნობ აღიქვამ ხედავ შეიგრძნობ საკუთარ თავში ატარებ ამიტომ ვარქმევ ისეთ სიტყვას რომელსაც პირდაპირ დეფინიციას მერე და ენციკლოპედიურ ახსნას ვერ მოუძებნი ამიტომ ვარქმევ ასე სიტყვას და სწორედ განსხვავებულობის და ისეთი რამეების ურთიერთობა სადღაც რაღაცა იმ ფორმატში რომელსაც საერთო ბედისწერა და ფსიქოტიპი ახლავს მხოლოდ ამიტომ გულისხმობთ და მხოლოდ ამიტომ ისევე როგორც ადამიანს ვერ დაარქმევს ახს აი რა არის ადამიანი
ადეკიდა ამიხსენ. მოდით ახლა არის ზერი, გამარტება არა, პრობლემებზე გადავიდეთ. მას კონტურ სიგნალს და ფსკერს ვერუპოვი. თეორიული მშელობა ცხადია ერთია, მაგრამ მეორეა ის რეალობა, რომელშიც ცხოვრობთ, განსხვავებულთა ერთობას ვიზიარებთო ბძანეთ თქვენ. თუმცა თქვენ კარგად იცით, ჩვენ თანამოქალაქეებმაც იციან, რომ ეს ხშირად პრობლემური საკითხია ქართულ საზოგადოებაში, არის ნეგატიური სიზულვილით მოტივირებული დამოკიდებულება ბევრი უმცირესობის მიმართ და ამგვარი დამოკიდებულება ხშირად მზადდება ხოლმე არჩევნების წინ. წლების გამო 90-იან წლებიდან მოყოლებული ხანი ეხოვას მოწმეები იყვნენ ტრის ხათი ხან არა ჰეტეროსექსუალი მოქალაქეები ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დამოკიდებულება არ არის ყოველთვის დადებითი და ხშირად არის წრულიც კი. კვიდრი უმცირესობები იქნებიან ეს თუ ახალი ტიპის მიგრანტები. 2012 წელსაც იყო ასეთი ტიპის რიტორიკა და მათ შორის თქვენი თანაპარტიელი ბატონი დავით დარახველიძე, რომელიც შემდეგ ტოლვითა და განსახლების მინისტრი იყო 2014 წლამდე, ერთ-ერთი განცხადება მანაც გააკეთა, რომელიც საზოგადოების არაერთმა სეგმენტმა შემდეგ ქსენოფობიურად აღიქვა. ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ნაწყვეტები ბატონი დავითის გამოსვლიდან 2012 წელს, როცა ის ელექტორატს ელაპარაკება კამპანიის დროს და გავაგრძელოთ საუბარი. თბილისში ნებისმიერი ზანგი მოქალაქეა, ვინც შეგხვდება. ინდოელი და ჩინელი და სულ ყველა. ჩემ შვილს ქართველი ცოლი უნდა ყავდეს. თუ ეს რაჭველი იქნება, თლად უკეთესი ჩემთვის. აი ესეთი ვიწრო სეპარატისტი, სეპარატიზმის და საქართველო უნდა ქართველებისთვის უნდა იყოს საქართველო. ბატონ დავით შეიძლება ხუმრობს, შეიძლება არ ხუმრობს, მაგრამ სხვა რამ მაინტერესებს. თქვენ იცით რა მოხდა რამდენიმე დღის წინ აღმაშენებლის გამზირზე, როცა არ იცით დააკავეს ультранаციონალისტური დაჯგუფების 10 დეკემბრი. ეს დღეები მართალი გიხადილი და საღამოდე შეხვედრებზე დავდივარ და შეიძლება რა ვაცადო. კი ბატონო, მე გეტყვით, იყო ультранаციონალისტურ ლოზუნგებს სკანდირებდა ეს ჯგუფი, ამ თვითხელელები ამბობენ რომ იერიშიც მეიტანეს თურქულ მაღაზიებზე, რომ აი აღმაშენებლის გამზირი როგორც მულტიკულტურალიზმის სიმბოლო მათთვის მიუღებელია, რომ აქ სხვადასხვა ეთნო. აი ესეთი რამე მინდა გითხოთ, როგორ ფიქრობთ, ეკისრება თუ არა პასუხისგებლობა პოლიტიკოსებს, საჯარო მოხელეებს? ამ ტიპის განცხადებებზე იმის გამო რომ ეს განცხადებების შემდეგ შეიძლება ტრანსფორმაცია განიცადოს და გადაიქცეს ზალადობრივ ქმედებად. ვიღაცისთვის გახდეს მოტივაცია საიმისოთ, რომ მათ უკვე ფიზიკური ზალადობრივი აქტი განახორციელონ უცერესობაზე. როგორ აფასებთ ამ ეკისრება თუ არა პასუხისგებლობა პოლიტიკოსებს ამაში რა ზგულისხმობ დავაზუსტოთ ეკითხვა. როცა საუბრობენ იმაზე რომ ყველა ზანგი მოქალაქეა. აა ზგულისხმობ რომ აი პოლიტიკოსები მათ მოტივაციას თავი დავანებოთ იმ მომენტში რა ამოძრავებთ. ხო, პოლიტიკური და საჯარო ფიგურა თუ ხარ, პრინციპში პასუხისგებლობა გეკისრება, რა თქმა უნდა. აი როგორ აფასებს ამ განცხადებას? ყველაფერზე გეკისრება პასუხისგებლობა. არის რაღაც ადამიანური გამოძახილები, რომელიც შეიძლება შენი ეთნიკური ჯგუფის, ეროვნული გარემოს სტანდარტებში ეტეოდეს და ეწერებოდეს და შეულებრივ ყოფით გამონათქვამად და ყოფით უბრალოდ დამოკიდებულად აღიქვა დამოკიდებულებად აღიქმებოდეს, მაგრამ პოლიტიკურ რანგში როცა ადის და საზოგადო სახელმწიფოებრივ თემებს ეხება, რა თქმა უნდა პასუხისგებლობა შეიძლება იყოს. თქვენ ცნობთ საქართველოს ბევრი მოქალაქე არის წასული უცხოეთში, იქ ისინი მუშაობენ. როგორ აღიქვამდით ჩვენ იმას, რომ მათაც ხო შეიძლება უცხოეთში გამოვიდეს პოლიტიკოსი ასეთი მოწოდებით? ბატონო, ამიტომ ვამბობ ჩვენ რომ საქართველო გარდა იმისა რომ ახლა თვით და თავდაცვისა და თვითგადარჩენის რეჟიმშია, შეიძლება გახდეს გამაფართოებული და შემკრები და ფასეულობათა ისეთი სისტემის შემთავაზებელი, რომელსაც დიდი ხანია ეძებს კაცობრიობა, არ ქონდა ნაპოვნი, მაგრამ დაეკარგა. და ბუნებრივია თითოეულ ჩვენგანს უწევს და მოუწევს ამ რანგის და ამ მასშტაბის თვითგამოხატვის პოზიციების დაფიქსირების და ამის წინაპირობების შექმნაში. ანუ აღარ გააკეთებთ ესეთ განცხადებებს. ამიტომ ბუნებრივია ის ერთი არის რაღაცა ყოფითი, მე მაგალითად, აი მინდა რომ ჩემს იმას რა ქვია, შულს ყავდეს მეგრელი ცოლი, მაგრამ ეს არნიშნავს, რომ გავეკიდები ახლა სულ ყოველას მოკლავ ან თუ მოიყვან სხვას გადავეკიდები იმას და რაღაცას უზა, მაგრამ პოლიტიკურ რანგში როცა ხარ, მე არ ვიცი ეს განცხადება როდის არის გაკეთებული, სად გაკეთა, როგორ გაკეთა. პოლიტიკური პასუხისგებლობა როცა გაქვს და საზოგადოების განწყობაზე რაღაცნაირად გავლენას ახდენ, ბუნებრივია ხო? რაღაცა ანგარიშის გაწევა მას ჭირდება. მაგრამ არ მგონია რომ ასეთი დამოკიდებულების გამოხატვა ან ქსენოფობიას გულისხმობდეს, ან რასის გულისხმობდეს ამ მსგავს რაღაცას. აბა რას გულისხმობს? აბა ჩვეულებრივ ჩვენთვის დამახასიათებელ რაღაცას ხო? აი ვარ მაგალითად, არ არის ქსენოფობია, აი ვარ რაჭველი. და მინდა რომ ძალი მყავდეს რაჭველი, ან სიძე მყავდეს რაჭველი, ან ასე შემდეგ, მაგრამ
როდის გინახავთ თქვენ ქართველები, რომ ამის გამო რომ რაღაც ასე არ მოხდა, როგორც მას წარმოედგინა, დაზდევდნენ ახლა ნაჯახებიდან რამდენიმე დღისი და ესეთი ულტრანაციონალისტური ჯგუფები, ნუ საქართველოს არ არის გამონაკლისი ეს განაცხადა. ამ იმას ექსტრემალურ ფორმასაც ღებულობს ეროვნული სახალხო თვითგადარჩენის იმპულსი, როცა ის დაუცველად გრძნობს თავს და ბევრი რაღაცა ქსენოფობიური შეიძლება დაემატონ და ეკონომიკური სიტუაცია. აი საკუთარ თავში თუ არ ჩადგა კონკურენტუნარიანი თუ არ გახდა და თუ არ დამშვიდდა ისე რომ გამოევლის გაევლის უცხოელი აქ დაგიჯდება თუ იქ დაგიჯდება, შენთვის ეს პრობლემა არ არის, საფრთხეს არ გიქმნის და თუ ასეთ მდგომარეობაში არ მოხვედი, ხშირად გადავაწყდებით ასეთ ტიპის გამოვლინებებს და სახელმწიფოს ამოცანა დანიშნულებაც ის არის, ხო, რომ ადამიანებს მიცა ისეთ იმის საშუალება, რომ ის საკუთარ სახლში, საკუთარ ქვეყანაში, საკუთარ მიწაზე გძნობდეს როგორც საკუთარ სახლში თავს და მერე მას პრობლემა არ აქვს, ის არავის არ გააყოლებს თვალს ამას აქ რა უნდა და ეს რატო აქ არის და მისი კონკურენტუნარიანობის გაზდა თუ იმ შეგრძნების მიღწევა, რომ დიახაც ვარ, აგერ არ ჩემი სახლია სტუმარი ხვთისა, მეორე მასპინძელი შეიძლება მოვიდეს და გამასპინძლეს საქმე. ამით მე საფრთხეა შემემოკ და დამემუქრება. ეს არის მნიშვნელოვანი ამოცანა სახელმწიფოსი და რა თქმა უნდა პოლიტიკოსებს ამაზეც აქვთ პასუხისგებლობა. ჩვენი დრო ძალიან სწრაფად გავიდა, 5-20 წუთი გრჩება, მაგრამ აუცილებლად მინდა შევეხო თქვენ საგარეო პოლიტიკურ ხედვას, ასევე თქვენ პროგრამაში ამოვიკითხეთ, თქვენ საკმაოდ საინტერესო პერსპექტივას გვთავაზობთ საქართველოს სამომავლო როლზე. კიდევ ერთი ციტატა მინდა წაგიკითხოთ. აი თქვენ წერთ ასეთ თქვენი პარტიის პროგრამაში წერია ასეთი რამ: მაშინ როცა ყველას წინააღმდეგია, საქართველო ერთადერთი სახელმწიფოა, რომელსაც პოზიტიური ურთიერთობა აქვს რეგიონის ყველა ქვეყანასთან. ვინაიდან არსებობს რეგიონში დიდ მოთამაშეთა შეერთებული შტატები, ევროპა, რუსეთი, თურქეთი, ირანი, ისრაელი, არაბული სამყარო, გარკვეულწილად ჩინეთი, ურთიერთუნდობლობით გამძაფრებული კონკურენცია, ქართულ სახელმწიფოს ეძლევა შესაძლებლობა გახდეს სამშვიდობო პროცესის დაწყების ინიციატორიც და მასპინძელიც. რას ნიშნავს ეს? საქართველო უნდა იყოს შვიდობის ინიციატორი და მასპინძელი რეგიონული მასშტაბით, სოფლიო მასშტაბით და რას ნიშნავს განცხადება საქართველოს რეგიონის ყველა ქვეყანასთან კარგი ურთიერთობა აქვს? რუსეთის ფაქტორის გათვალისწინებით. Ну, რუსეთის გარდა ამ შემთხვევაში რუსეთთან კარგი ურთიერთობა არ აქვს. საქართველოს ურთიერთობაც არ აქვს. ყველაში გულისხმება, ყველა ვისთანაც ჩვენ ურთიერთობა გვაქვს. და ამ ვითარებაში, როცა მსოფლიო წესრიგი დარღვეულია და დისბალანსია მსოფლიოში და ძალთა ცენტრები აღარ არსებობენ, ყოველ შემთხვევაში დიდი თუ პატარა ქვეყანა ერთნაირად დაუცველია იმ საფრთხეების წინაშე, რომელიც აცობრიობას აი თვალწინა აქვს გადაშლილი, ტერორიზმის საფრთხე იქნება, კონფლიქტები, რომლებიც შეიძლება ხვალდაზე მსოფლიო ომში გადაიზარდოს. საქართველოს უმასპინძლოს სირიის კონფლიქტთან მიმართებით სამშვიდობო პროცესს. ძალის ცენტრების არარსებობის პირობებში ურთიერთობათა ცენტრების მნიშვნელობა იზრდება. საქართველოს ამ სიტუაციაში, როცა აი ეს ერთმანეთს მოჯარებული და დაპირისპირებული მხარეები უახლოვდებიან ერთმანეთს და მართლაც საბოლოო დაპირისპირებას შეიძლება გადაიზარდოს ეს, სადაც ფრონტის ხაზები არ იქნება და ყველა იქნება ყველას წინააღმდეგ, ამიტომ დადიან სილობენ ომხრივი სამხრივი ურთიერთობის კონკრეტულად რა უნდა გააკეთოს ეს რჩება სასურთ ზონად, რომელსაც სტრუქტურირება ჭირდება და იმ ფორმატის შექმნა, სადაც დაპირისპირებულ მხარეებს ასეთი მედიატორის მეშვეობით, რომელიც არავის კონკურენტი და მეტოქე არ არის, იმიტომ რომ ვერ არის და ამავე დროს მრავალმხრივი ურთიერთობების აწყობა შეუძლია, იმიტომ რომ ეს ახასიათებს ისტორიულადაც და ფსიქოტიკურად გლობალური როლი შეიძლება აქ შეიქმნას, საქართველოს ოპერატიული მართვის ორგანო დარღვეული წესრიგიდან ახალი წესრიგისკენ გადასვლის. ყოველ შემთხვევაში ჩვენი ის პარტნიორები, ვისთანაც ჩვენ ქონია ურთიერთობა, ახლო აღმოსავლეთი იქნება თუ დასავლეთის სახელმწიფოების წარმომადგენლები, თვითონაც ამაზრისკენ მიდიან და ეთანხმებიან ამას. თავარია საქართველოს იყოს მზად ამით ამისთვის და შეიქმნას ის ფუნქცია, რომელიც მისთვის უსაფრთხოების გარანტიაც იქნება. ხომ არჩვით რომ პირველში საქართველოს ამავე დროს ფუნქციური მთლიანობისკენ წასვლის გარანტიაც იქნება, იმიტომ რომ ფელიე სამხრეთ კავკასიურისთვის სივრცე ჭირდება ამ ფუნქციის განხორციელებას და აქ შემოდის აფხაზეთიც და გასაგებია გლობალურ როლზე საუბრობთ, მაგრამ არ არის საუბარი თქვენ ხედვაზე, თქვათ როგორ უნდა გადაჭრა საქართველოს თავისი დიდი ხნის სირთულე, ევროატლანტიკური დასავლური კურსი, მაშინ როცა რუსეთი საქართველოს კლავაც აღიქვამს ახლო სამეზობლოს და ეწინააღმდეგება საქართველოსთან მისწრაფებას. როგორ უნდა იტვირთოს საქართველოს გლობალური სამშვიდობო მედიატორის როლი, მაშინ როცა თვითონ აქვს ძალიან მწვავე გეოპოლიტიკური პრობლემები? ამაზე არ არის საუბარი. თავისი მწვავე პრობლემის მიუხედავად ზოგად საკაცობრიო პრობლემებში ჩართვით,
რასაც ჩვენგან ითხოვენ სხვათა შორის ჩვენი ეს სამეზობლოვის თანაჩვენ ურთიერთობა გვაქვს და ჩვენი პარტნიორები. ანუ ეს ხომ მოიტანს ბუნებრივია რუსეთთან ურთიერთობასაც, ხო? ეს პროცესი არის საყრდენი და ღერძი ამისა. იმიტომ რომ ღერძის და საყრდენის გარეშე ამ ფუნქციას ვერ განახორციელებ. და თუ ეს პროცესი საქართველოსში თანდათან შედგა და ეს პრინციპში გამზადებული პროცესია საქართველოს თუ იქნება ამისთვის თვითონ მზად. მე რჩება ჩემ ბოლოს რჩება აი მთავარი პრობლემის მოგვარება, აი მაგალითად აი რუსეთი არის პრობლემა, რომელიც შეიძლება აქციო თვითონვე აქციო ამავე პრობლემის მოგვარების საშუალებად. საფრთხის შექმნელი ერთ-ერთი გარანტად აქციო საფრთხოების როლ. ამისთვის ჭირდება მთელი ამ რკალის გაკეთება, რომელიც მზად არის შეიკრას და საქართველოსი ინფორმატად დაფიქსირდეს, რომელსაც სხვაგან ვერ აკეთებენ. არ მუშაობს არ ჯენევაში, არც ბრიუსელში, არც სხვაგან. აღმოსავლეთის და დასავლეთის ურთიერთობის პრობლემა ყოველთვის რჩება დღის წესრიგში და საქართველოს დღეს უჩნდება შანსი რომ ამ პრობლემის მომგვარებელი გახდეს. აი მაგალითად ისლამისტურ ფუნდამენტალიზმის პრობლემაზე უნდა უმასპინძლოს საქართველოს სახელმწიფოებზეა ლაპარაკი. სირიის კონფლიქტი ყველაზე მწვავე ერთ-ერთი გეოპოლიტიკური თემაა. სახელმწიფოებზეა ლაპარაკი იმ სახელმწიფოებზე. რა უნდა იტვირთოს საქართველოს? იმ სახელმწიფოებზე, რომლებსაც ხელეწიფებად ამ პროცესის რეგულირებაში ერთად მიიღონ მონაწილეობა, მაგრამ ამ ერთად მონაწილეობის ფორმას და ადგილს ვერ პოულობენ. და საქართველოს ექნება მასპინძელი. დიახ, თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს არის სუპერ ამოცანა, აი ეს სუპერ მიზანი, ის ამბიცია, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენი საქართველოსთვის და ეს პრინციპში მონასინჯი გვაქვს ყველა იმ პარტნიორთან, რომელთანაც ჩვენ ურთიერთობა გქონია. და ეს ერთი წარიელი სკამიც, რომელიც დარჩება მათ შორის რუსეთის, ის სკამიც იზოლებული იქნება ან დაждდეს იმ სკამზე. ან ყოველ შემთხვევაში, ყოველ შემთხვევაში ასე ირგული ვიაროს და ეძებოს თავისი ადგილი. გასაგებია. უნდა დავასრულოთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო კახაბერ, რომ გვეწვიეთ გადაცემაში. დღეს ჩვენი სტუმარი იყო კახაბერ შარტავა, ეროვნული ფორუმის ლიდერი. თქვენ უყურებთ გადაცემას ინტერვიუ, რომელიც რადიო თავისუფლების და საზოგადოებრივი მოწყობილის ერთობლივი პროექტია. კარგად ბრძანდებოდეთ, ერთმანეთს მომავალ კვირაში შევხვდებით. ეროვნული ფორუმი და ჩვენ ამ ღალატებს. Спасибо, Матлова.